მეორეარი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. 20 წუთი. ამიერიდან ეს დრო საკმარისია ლანჩხუთიდან ოზურგეთში ჩასასვლელად. ახალი 25 კილომეტრიანი მაგისტრალი ოფიციალურად გაიხსნა. დღეიდან რეგიონის 14 სოფლის მოსახლეობისთვის ეს გზა ზამთარშიც აღარ დაიკეტება. Ეს რეაბილიტირებული საავტომობილო გზა დღეიდან ოზურგეთსა და ლანჩხუთს ერთმანეთთან უმოკლეს დროში დააკავშირებს. ოზურგეთი ნინოშვილი ლესას 25 კილომეტრიანი საავტომობილო გზის მშენებლობა უკვე დასრულებულია. Am ახალი გზით ორი რეგიონის 14 სოფლის მოსახლეობა ისარგებლებს. საავტომობილო მონაკვეთზე ხელოვნური ნაგებობები, სანიაღვრე სისტემები და ეზოებამდე მისასვლელები გაკეთდა. გზა ხუთი სხვადასხვა ფენისგან შედგება. სპეციალისტები აცხადებენ, რომ ხარისხთან ერთად უზრუნველყოფილია მისი მრავალწლიანი ექსპლუატაციაც. Ამ გზის გახსნამდე მოსახლეობა გადასაადგილებლად შემოვლითი გზით სარგებლობდა. Როცა თოვლი იყო და უამინდობა იკეტებოდა გზები და აი დღევანდელ პირობებში მე მართლაც ჩვენ ვერცერთ სოფლის ვერცერთ მაცხოვრებელს ვერ წარმოვიდგენ თუ შეიძლებოდა ასეთი გზა გაკეთებულიყო. უკვე რეაბილიტირებული გზა დღეს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა გურიის რწმუნებულთა და მიტროპოლიტ იოსებთან ერთად გახსნა. რამაზ ნიკოლაიშვილი ლანჩხუთისა და ოზურგეთის მოსახლეობასაც შეხვდა. დღეს 14 სოფლის, რომელიც განლაგებული აქვს გასული მოსახლეობას, უპრობლემოდ მოძრაობა შეუძლიათ. თავისთავად ეს გვახარებს ყველას და ესაც მნიშვნელოვანია, რომ ეს გზა ორი წელი შენდებოდა და დაახლოებით 200 კაცი იყო ამ გზაზე დასაქმებული. Carcana ski au da avasere, tam zis gasuri, da, este niște afsuri, masă, stabiluri, samu și avat grebi și acum e curiași, romlis cu sas, covoli, samu și avat grebi, nu știu, lovani. Ranchuti s-a da, o zugetis municipal, te te fșori, da, ma ca și rebeli, umu clesigza, romita țargelo, tot cum e ti sofeli, dresu că e ufro confortul, da, ufro nacle droși și audile, mă sa hleu vas gada ad gildes, da, mezoble, raiune s-a da, uca și des. Batorma ministru, mă zvan, ciorma prezidentul, თავისი მონტომებით გააკეთეს და დიდი მადლობა ყველას, ვინც აი ამ გზაზე იმუშავებს და ესეთი ცხინვალე გზა გაუკეთეს აი ამ პატარა კუთხეს გურიას. საავტომობილო გზის მშენებლობაზე 200 ადამიანი დასაქვდა, მათი უმრავლესობა ადგილობრივი მოსახლეა. ოზურგეთი ლანჩხუთის ახალი საავტომობილო გზის გახსნა ანსამბლ მხედრების მრავალჟამიერით დასრულდა.